მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტრადიციულად ვა თქვენთან ერთად დილით მშვენიერი დასასვენებელი პარკიდან გერთვებით და გესაუბრებით. მშვენიერი დილა, წყნარი, მშვიდი, თბილისური, ნიავი არ არის, დილიდანვე ცხელა, საგრძნობად იგრძნობა სიცხე, მაგრამ ეს სიცხეც საჭიროა და კარგია და აუცილებელი და უნდა მივიღოთ, როგორც აუცილებლობა, სიცხე, მზე, სიმწვანე, ბუნება, წვიმა, ქარი, ქარიშხალი, ყველაფერი, რაც არის ბუნებრივი, ეს ყველაფერი უნდა მივიღოთ და მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს, რომ ეს ყველაფერი არის ბუნებაში. წვიმა, ქარი. წვიმა წყლის სახით, რომელიც ასუფთავებს ბიოველს, ატმოსფეროს. ქარი, რომელიც ფანტავს ნეგატიურ ენერგიებს. თოვლი, რომელიც ასუფთავებს ატმოსფეროს. მზე, რომელიც წვავს და ანადგურებს ასევე უარყოფით ენერგიებს. აბა როგორ შეიძლება, რომ არ გვინდოდეს და არ გვიხაროდეს მზე, წვიმა, ქარი და თოვლი. მოვედით ჩვენს ადგილზე. მე ეზოვეებს უკვე დაუსუფთავებია თაქაურობა, დაულაგებიათ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. თქვენს წინაშეა, უბრალოდ თქვენს წინაშე ვარ ლენორმანთან ერთად. და დღეს მინდა გესაუბროთ მის ჩანაფიქრებზე. დღევანდელ დღეს როგორ ფიქრობს? აი დღეს, კონკრეტულად დღეს რას ფიქრობს თქვენზე? როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ მისი გრძნობები, მისი ინტერესი? რას აპირებს ამ ურთიერთობაში? გასვლას თუ დარჩენას? სამომავლოდ რას აპირებს ნაკვთობა? და მისი ინტერესი კიდე თავიდანვე რატომ დაიწყო თქვენთან ურთიერთობა? დღესაც რას ფიქრობს? და მომავალში კიდევ რას იფიქრებს? ნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. იყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. ესე იგი, ვნახოთ აბა მისი გრძნობები პირველ რიგში. არა, ტრადიციულად პირველი შეკითხვა, როგორ ხედავთ თქვენ ორს ლენორმანი? თქვენ ორს როგორ ხედავთ ლენორმანი? პირველი არგანი თითქოს ყველაფერი ძალიან კარგად არის, ძალიან მშვენივრად, ძალიან მშვიდობიანად ნაკვთობა. მეორე არგანი რა სიტყვის, როგორ დაადასტურებს ამას, ამ ურთიერთობას? აი აქ ჩანს თქვენი პარტნიორის ორჩოფობას, გავიდეს თუ არ გავიდეს ამ ურთიერთობაში, დარჩეს თუ გავიდეს რაღაც. აი ეს იმიტომ რომ ნახეთ, გზის გასაყარი ჩანს. ხედა აქ გზაჯვარედინი. კარგით, როგორ იყო თავიდან, რას ფიქრობდა ეს ადამიანი თქვენს მიმართ? ნახოთ აბა რას ფიქრობდა თქვენს მიმართ ეს ადამიანი. რას ფიქრობდა თავიდან? თავიდან ფიქრობდა, რას ფიქრობდა აბა? აბა თქვენ კითხავთ, რას ფიქრობდა თავიდან? თავიდან ფიქრობდა დაოჯახებას და ძალიან სერიოზულადაც ფიქრობდა თქვენზე. ნახოთ აბა ეხლა რას ფიქრობს, ეხლა როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ? ეხლა როგორ არის განწყობილი?
ცოტა ხანს გავუშვათ ეს მეზოები და მერე ჩადებით. ეხლა მე მაინტერესებს, რას ფიქრობს დღეს? როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ და ამოვარდა ეს კარტი? ეს არის შვიდიანის ხრები. ეხლა აი ამ ეტაპზე, დღევანდელი დღიდან გამომდინარე, რაზეა ნაწყენი, რაღაც თითქოს დაძაბულია თქვენ შორის სიტუაცია. ნახოთ მისი გრძნობები აბა. მისი გრძნობები ვნახოთ და ვინურებია აი ამ უსიამოვნებაში. მისი გრძნობები. არ არის გამორიცხული, რომ ვიღაცა ქალბატონი მანიპულირებდეს ამ პიროვნებაზე. ვიღაცა ქალბატონი. მისი გრძნობები თქვენს მიმართ ვნახოთ, მიუხედავად აი ესეთი სიტუაციისა. მისი გრძნობები, ამას შეხედეთ, მისი გრძნობები როგორია თქვენს მიმართ? ძალიან ძლიერი. ძალიან ძლიერია მისი გრძნობები და სხვათაშორის ფიქრობს თქვენთან ურთიერთობის გაგრძელებას. ოჯახის შექმნით. ამ ადამიანს უნდა ოჯახი. ის მზად არის ოჯახის შესაქმნელად. არ უშინდება პასუხისმგებლობას, ოჯახურ პასუხისმგებლობას. რაც მაგალითად ხშირად ახასიათებს მამაკაცებს, როცა ოჯახის შექმნასთან დაკავშირებით დაიწყება ხოლმე საუბარი. ნახოთ აბა, თქვენი წინადადება დაოჯახებასთან დაკავშირებით, რა რეაქცია ექნება მას? ამას შეხედით. რა რეაქცია ექნება მას? მე მგონი ხედავთ, რაც დაკავშირებულია ფუძესთან, ოჯახთან, ექნება ძალიან ისეთი კარგი, ადეკვატური პასუხი. რა თქმა უნდა, კი. მას ყოველთვის გაიხარდება. და ვნახოთ ახლა ამ ურთიერთობაში, აი მოწინააღმდეგე, მოშურნე ადამიანებს როგორ ხედავს და რომ მოშურნე ადამიანები. მოშურნე ადამიანები თქვენ ნაკლებად კავშირით. ნაკლებად ყავთ, მაგრამ აი ეს ერთი ქალბატონი, რომელსაც არ უნდა რაღაც ეს ურთიერთობა, ეს ერთი ქალბატონი არის. Ну, араушес ერთ ადამიანს რაღაცნაირად შეაყვარეთ თავს და პოზიტიურად განაწყობთ იმედია. როგორი ენერგეტიკით შემოვიდა ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში? პოზიტიური თუ ნეგატიური, აბა ნახოთ. რა თქმა უნდა, პოზიტიური, ამას შეხედეთ, 10-იანი მონეტები და წინ კიდევ გაქვს თქვენ ბევრი ბევრი პოზიტივები ამ ადამიანთან ერთად. დაფარული ინფორმაცია, რომელიც ჯერ თქვენთვის არ არის ცნობილი, მაგრამ ის შეიცავს ძალიან ძალიან ნათელ ინფორმაციას, სიხარულებს და ბედნიერებას თქვენთვის. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივა, ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში. რაღაცისგან და განთავისუფლდეს თქვენი აი ეს ეხლანდელი, აი იცით რა არის, ყველაფერში არის რაღაცა ნეგატივი, ხო? როცა ბედნიერად გრძნობენ თავს ადამიანები, სწორედ მაშინ არის ჩასაფრებული ნეგატივიც, რომ რაღაცნაირად გაუფუჭოთ ამ ადამიანებს აი ეს კარგი პოზიტიური ურთიერთობა. აი ეს ნეგატივი, ყველანაირი ნეგატივი გადის თქვენგან და დაისადგურებს თქვენს ურთიერთობაში. აბა ნახოთ რა. ამას შეხედეთ. თქვენი დაოჯახება, ხალხო, თქვენი დაოჯახება. აი, პირდაპირ ამოვიდა. ესე იგი, რაღაცა ნეგატივი უნდა გავიდეს თქვენი ურთიერთობიდან, გასუფთავება ხდება. აი, ყოველგვარი მოშურნეებისაგან თუ მტრებისაგან თუ რაც არის, უარყოფითი ენერგიებისაგან და ვენი ურთიერთობის დაგვირგვინება ჩანს, აი ასეთნაირად დაოჯახებით. დიდი ენერგიები ტრიალებს, სამყაროს თანადგომა მაინტერესებს. სამყაროს თანადგომა აქ არის, რვიანის თასები, სამყაროს თანადგომაც არის, რა თქმა უნდა. ეს ვერ მეპარება, რომ იქნება სამყაროს თანადგომა. ეს ამით არ შეყოთ, მერე აირია ინფორმაციები. და რასაც თქვენ ისურვებდით, აბა ნახოთ, რასაც თქვენ ისურვებდით ამ ურთიერთობაში. როგორ ხედავს ტარო აი ამას? რასაც თქვენ ისურვებდით არის ეს და ამოდის ეს. თქვენ ისურვებდით ამ პიროვნებაზე დაოჯახებას და ამოდის ეს. თქვენ ვინც მიყურებთ ახლა,
ვინც მისმენ, თქვენთვის არის ეს ინფორმაცია. Და ძალიან მიხარია მე თქვენს მაგივრად, რა თქმა უნდა. Ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ. ვიღაცის ინფორმაცია მომაწოდა ტარო, ორაკულმა უფრო სწორად, ორაკული უფრო მეტია ზოგჯერ ვიდრე ტარო. Უფრო მეტყველია. Და ვიღაცის ინფორმაცია დაიჭირა. Ტარო, რაღაც Wi-Fi-ის პრინციპით, რაღაც აი ეს ძალიან მიყვარს ხოლმე შედარება, მაგრამ მართლაც მასია, იმიტომ რომ ეს ხო საჯარო გაშლა. Თქვენ ბევრი ხართ, ბევრი მისმენთ, ბევრი მიყურებთ. რაღაც კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია მომაწოდა. აი დღეს, აი ახლა ამ დღეს. ჩას ინფორმაცია დაოჯახების პერსპექტივით. ძალიან მიხარია, ხმესვა ბედნიერად გამყოფოთ, შემოკარგებო. Персоналურად გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოესურვება აი ასეთი ინფორმაციის მიღება, რაღაც ურთიერთობაში რაღაც საკითხების გარკვევა. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 5995777383. ვიმეორებ 5995777383. და ამირეკეთ დამინესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გახშალოთ დარო. თქვენ შემოთავაზებ შეკითხვებზე და საკითხზე. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გავრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გეცოდინებათ ამ ურთიერთობაში დარჩეთ თუ გახვიდეთ. და ბევრი რამე გეცოდინებათ და ბევრი რამის გაიგებთ. თუმცა ამ ყველაფერზე პასუხი უკვე გაქვთ თქვენ. მას თქვენ ცნობიერ თუ შეეკითხებით. მაგრამ რა არის ისიც? ადამიანები იმდენად დაშორდნენ სამყაროს და იმდენად ცხოვრობენ მატერიალური სურვილებით და მატერიალური ცხოვრებით, რომ ეს ქვეცნობიერი, ქვეცნობიერს ვეღარ იგებენ, ვეღარ უგებენ ქვეცნობიერს, რა არის დალეკილი ამ ქვეცნობის და რას კარნახობს ქვეცნობიერი. მესამე თვალი, ინტუიცია, ვეღარ იგებენ ადამიანები და იმიტომ მომართავენ ტაროს. ამიტომ შემოკარგებო, ილოცეთ, ლოცვები, მედიტაციები, დაგეხმარება სამყაროსთან დაახლოებაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი თქვენთვის. რომ აღდგეს ეს ღვთიური ენერგიები, ღვთის მადლი და იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. და გაიხსნას ეს ენერგეტიკული არხები, როგორც ფინანსური მიმართულებით, ასევე პირად საკითხებში. გაგეხსნათ, ასე ვთქვათ, ბედი. ასეთნაირად ჩვენი დღევანდელი აი საჯარო გაშლა მივახვდა დასასრულს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა. ბედნიერი დღეები ქონოდით. მომავალ შეხვედრაში.